საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია სილკნედი. მოგესალმებით. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ აბოსწამების პირველ თავზე. რამდენადაც ეს თავი ერთ-ერთი მნიშვნელოვანია ამ ნაწარმოების ანალიზისათვის. იოანე საბანისძეს, როგორც ქართველსა და როგორც ჰაგიოგრაფს, აბოსწამება არ აინტერესებდა მხოლოდ როგორც კონკრეტული მარტვილობა რომელიმე კონკრეტული ადამიანისა. მისთვის უფრო მნიშვნელოვანი იყო ის, ან შეიძლება ითქვას არანაკლებ მნიშვნელოვანი ბიოგრაფიულ დეტალებთან შედარებით, თუ რა ზეგავლენა მოახდინა აბომ იმდროინდელ ქართლზე. და ამიტომაც პირველი თავი იოანე საბანისძემ მიუძღვნა ქართლის მაშინდელი მდგომარეობის ასახვას და სცადა ნებისმიერი მკითხველისთვის ან ნებისმიერი მსმენელისთვის, რადგან ეს ნაწარმოებები, როგორც წესი, საეკლესიო მსახურებისთვის იყო გამიზნული, აეხსნა, თუ როგორ უნდა ეცხოვრათ მათ, რომ ის მძიმე ვითარება, რომელიც მერვე საუკუნის მეორე ნახევრის ქართლში იყო, ოდნავ მაინც შეემსუბუქებინათ და რომ ქართლს არსებობა გაეგრძელებინათ. ძელებინა. კერძოდ, პირველი თავი ნაწარმოებისა იწყება იმით, რომ იოანე საბანისძე მოგვიწოდებს ყველას ფრთხილად და ყურადღებით ვიყოთ, რადგან უკვე მეშვიდე ჟამი მოვიდა. ამას იგი ამბობს: მეშვიდეს და დაარსა ზედა ვდგავართო. ეს რას ნიშნავს? მეშვიდე დრო ქრისტიანული თვალსაზრისით არის აღსასრულის დრო, ანუ მეორედ მოსვლის დრო. რატომ? რადგან უფალმა 7 დღეში შექმნა სამყარო და მე7 დღეს დაისვენა, მან კვირა დააწესა როგორც დასვენების დღე. ამიტომ ყველა ადამიანი ისვენებს კვირას და გარდა ამისა მე7 ამის შემდეგ სისრულის დასრულების დამთავრების რიცხვი გახდა ქრისტიანული თვალსაზრისით. რადგან მე7 ჟამი გულისხმობს სწორედ იმას, რომ სამყარო უნდა შეწყვიტოს არსებობა იმ სახით, რასახითაც იგი ახლა, უნდა იშვას ახალიცა და ახალი მიწა, უნდა მოხდეს მეორედ მოსვლა, მე7 ანგელოზი რომ ჩაბერავს მე7 საყვირს ამის შემდეგ, ეს იოანე საბანისძეს და განსწავლულ მამებს მოეხსენებათ, მაგრამ როდის იქნება ეს დრო და როდის დადგება მეორედ მოსვლა, გარდა უფლისა არავინ იცის. იოანე საბანისძეს ჰქონდა ნიშნები თვალწინ, რომლითაც იგი ფიქრობდა, რომელთა გამოყენებითაც და რომელზე დაყნობითაც, რომ შესაძლოა მართლაც მეორედ მოსვლა ახლოვდებოდეს, რადგან იგი ხედავდა, როგორ უჭირდა ქვეყანას, როგორ იყვნენ განადგურებულნი და ფაქტობრივად სულ ზღაფავდნენ მისი თანამემამულენი. აი ამიტომაც ფიქრობდა იოანე საბანისძე, რომ მეორედ მოსვლა დგებოდა, რადგან მან იცოდა, რომ მეორედ მოსვლას წინ უნდა უძღოდეს გარკვეული სირთულეები, რთული ეკონომიური თუ პოლიტიკური ვითარება ქვეყნებში და მას ეგონა, რომ არაბი ამირების ხელში რა დღეშიც იყო თბილისი და მთელი ქართლი, როგორ უჭირდათ მათ თავის რჩენა და როგორ ეეჭვებოდა თვალინდელი დღის გათენება, აი ამიტომაც ეგონა მას, რომ მეორედ მოსვლა დგებოდა. აქედან გამომდინარე, იოანე საბანისძის მიზანი იყო მოემზადებინა ქვეყანა, გაეფრთხილებინა ისინი, რომ ახლოვდებოდა უფალთან შეხვედრა ყველასი და ამიტომ ადამიანები სულიერად ყოფილიყვნენ საამისოდ მზად. შესაბამისად, მან სცადა ქართველთა მისია და საქართველოს მისია კიდევ უფრო გასაგებად აეხსნა თავისი თანამემამულეებისთვის, რომ მათ გაეთვალისწინებინათ ის, თუ რის გამო აგებდნენ ისინი პასუხს მაცხოვრის წინაშე, როცა ისინი წარდგებოდნენ უკანასკნელ სამსჯავროზე. და ამით იოანე საბანისძეს გამოუვიდა ძალიან საინტერესო შეხედულება ქართლზე და იმ მისიაზე, რომელსაც საქართველო ასრულებს კაცობრიობაში, ანუ აი ოიკუმენში, იმ სივრცეში, რომელსაც ჰქვია ქრისტიანული სივრცე, მართლმადიდებლური სამყარო. კერძოდ, მან საუბარი იმით დაიწყო, რომ რადგან მეორედ მოსვლა ახლოვდება, ჩვენ გავითვალისწინოთ, რომ ჩვენ ვცხოვრობთ ყურესა ამას ქვეყნისასაო. ანუ ამით მან თქვა, რომ
ქრისტიანთა საზღვარი საქართველოში მთავრდება და ჩვენ როგორც მოსაზღვრე ქვეყანას, ანუ უბრალოდ მესაზღვრე ქვეყანას, ანუ ქვეყანას, რომელიც ვიცავთ ქრისტიანთა საზღვარს, განსაკუთრებული მისია გვაკისრია. რადგან ჩვენზეა დამოკიდებული, სადამდე იქნება ქრისტიანთა ხმა გავრცელებული და რის შემდეგ უკვე აღარ იქნებიან ქრისტიანები და რის შემდეგ უკვე ისლამური ან სხვა ტიპის ქვეყნები, სხვა სარწმუნოების ქვეყნები იქნებიან დამკვიდრებულნი. ამიტომაც, რადგან ჩვენ ვართ მესაზღვრეები, განსაკუთრებული სიფრთხილით უნდა დავიცვათ ჩვენი ქვეყანა, რადგან ის არამხოლოდ ჩვენი ქვეყნის საზღვარია, არამედ ქრისტიანთა საზღვარიც არის. მაშ როგორ იყო სინამდვილეში ქართველობა? იოანე ასე აგრძელებს: განდგომილთა ქრისტესაგან მრავალნი გარდადრიკეს და შეაცდუნეს გზისაგან ჭეშმარიტებისა და ქრისტეს გზიდან გადახარეს, არადა 500 წლის გაქრისტიანებულნი და კიდევ მეტი ხნის გაქრისტიანებულნი ვართო. ამით მან მიგვანიშნა ნინო მოციქულთა სწორი ზღვა წელზე, რადგან მოგეხსენებათ მერვე საუკუნეს, რომ 500 წელი გამოვაკლოთ, ნინო მოციქულთა სწორის ეპოქას მიუახლოვდებით, ხოლო თუ გავითვალისწინებთ მის ფრაზას, რომ კიდევ უფრო ადრე, ანუ 500 წლის წინ და უწინარეი ზღვა, იგი ასე ამბობს ნაწარმოებში, მაშინ ჩვენ უკვე მოციქულების ეპოქასთან მივალთ, ანდრია პირველწოდებული, სვიმონ კანანელისა და მატათას მოღვაწეობის ეპოქასთან, რომლებმაც პირველ საუკუნეში იქადაგეს ქრისტიანობა საქართველოში, შემდგომ კი ნინო მოციქულთა სწორმა გააძლიერა და აღმოსავლეთ საქართველოში სწორედ ნინო მოციქულის დროს გამოცხადდა ქრისტიანობა სახელმწიფო რელიგიად. იოანე საბანისძე სწორედ იმას შეგვახსენებს ჩვენ, რომ 500 წლის, ანუ 5 საუკუნის ერს ქრისტიანულად მოაზროვნე ერს არ შეეფერება, არ შეესაბამება ის, რომ ისევე იოლად მოექცეს ისლამური ზეგავლენის ქვეშ, მაჰმადიანთა ფლობელობის ქვეშ და მიიღოს მათი სარწმუნოება, როგორც ის ქვეყნები, რომელთაც შეიძლება სულ არ გაუგიათ ქრისტეს რჯული, ან და გაცილებით უფრო ნაკლები გამოცდილება აქვთ ამ თვალსაზრისით. ამიტომაც მან სიამაყითაც გითხრა, რომ ჩვენ 5 საუკუნოვანი ქრისტიანები ვართ და პასუხისმგებლობის გზნობისკენაც მოგვიწოდა, რომ ამ ტიპის ქრისტიანებს, ამ ტიპის ქვეყნის შვილებს სხვანაირი ცხოვრება და სხვანაირი ყოფა მოეთხოვებოდათ. გარდა ამისა, მან ისიც გვითხრა, რომ ქრისტიანები, ჩვენ ქართველი ქრისტიანები აღვერიენით ერსა უცხოსაო. და აი ამით მან საოცარი რამ თქვა. მან აშკარად გაარჩია ერთმანეთისგან ეროვნული, სარწმუნოებრივი და სხვა და ჩემი. იმიტომ ვუსვა მამას ხას, რომ მერვე საუკუნეში ეს საკმაოდ დიდი წინგადადგმული ნაბიჯია, რადგან როგორც წესი სარწმუნოება და ეროვნება ფარდაცნებებად გაიაზრებოდა და დაპირისპირება, ვთქვათ, სხვა ქვეყანასთან იყო ხოლმე ძირითადად სარწმუნოებრივი დაპირისპირება და აი ეს ერსა უცხოსა აღრევა ცოტა ნაკლებად ჰქონდათ გააზრებული. მაგრამ იოანე საბანიძეზე ამას ვერ ვიტყვით, თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ იგი გარკვეულად ბერძნულ სამყაროსაც უპირისპირდება, მით უფრო ნათელი გახდება, რომ იოანე საბანიძისთვის სრულიად სხვა არის სარწმუნოებრივი მხარე და სრულიად სხვა ეროვნული მხარე და იგი მიიჩნევს, რომ მამულისა ჩვეულებისაებ სლა გულის ხმობს, რომ ჩვენ მიუყვებოდეთ ორივე გზას, ქრისტიანულ მართმადიდებლურ გზას და ქართულ გზას, ვაგრძელებდეთ როგორც წინაპართა ტრადიციებს, ისევე სარწმუნოებრივ ტრადიციებს. ეს მიაჩნია მას მამულის ჩვეულებისაებ სლა. ამ ფრაზას ჩვენ ხვდებით მეოთხე თავში ნაწარმოებისა. ხოლო აქ, როცა იგი ამბობს, რომ აღვერიენით ერსა უცხოსა, ეს არის ქართული დედოზარის შემოკვლის მცდელობა მისი მხრიდან, რომ ქართველობა არ აითქვიფოს შემოსეულ თავდამსხმელში, არ მოხდეს ქართველთა და მუსლიმანა არაბთა შერევა, როგორც სარწმუნოებრივი, ისე ეროვნული თვალსაზრისით ათქვეფა ერთმანეთში რაღაცნაირად და ამან შეიძლება გამოიწვიოს ქართველთათვის ძალიან ცუდი შედეგი. ამიტომაც გვაფრთხილებს იგი, რომ ამ ყველაფერს ყურადღებით მოვექცეთ. იქვე იგი გვეუბნება, რომ მტერი ჩვენი ისარგებლებს მხოლოდ ერთი რამით: თუ ქართველები არიან გარდაგვლარძნილები
დაუკვირდეთ ჩვენ ამ სიტყვას, იმიტომ რომ ამ სიტყვის საფუძველში იგულისხმება გული, გარდა გულ არძნილ, ასე წერია ძველ ქართულად, რაც ნიშნავს გულ აყრილს, გულ შეცვლილს. მინდა გითხრათ, რომ უწმინდესი ილია მეორე ამბობს ხოლმე, რომ ქართველები რითიც განსხვავდებიან სხვა ადამიანებისაგან, ეს არის, რომ ჩვენ გულის კულტურა გვაქვსო. ეს არის უცნაური რაღაც, რომ ქართველი კაცი თავისი გულით ახერხებს იურთიერთოს მეზობელთან, ახლობელთან, გნებავთ სხვა ქვეყნის წარმომადგენელთან და აი ამ საუკუნეობრივი ქაოსის, საუკუნეობრივი სიძნელეების მიუხედავად, ქართველმა კაცმა შეინახა თავისი გასაუხეშებელი, ან უბრალოდ ისეთი გული, რომელიც ვერ გააუხეშა დრომ და ვერ გააუხეშა მტრის შემოსევა. ქართველი ბუნებით მოსიყვარულია, ის არ არის მოძულე. მიუხედავად იმისა, რომ მტერი ჰყავს მას და მიუხედავად იმისა, რომ მტრის წინააღმდეგ ბრძოლა უწევს, ჩვენი ხალხი არ არის მოძულე. და რადგან ქრისტიანობა სწორედ ამას გვიქადაგებს ჩვენ, რომ უნდა გვიყვარდეს და შევძლოთ მტერთანაც კი არ გქონდეს მგლური ურთიერთობა, არამედ მტერთანაც გქონდეს ადამიანური დამოკიდებულება და არ გაგვაუხეშოს ცხოვრება, აი ამიტომ იოანე საბანისტის აზრით საშიში ის კი არისო, რომ საქართველოს მტერი ჰყავდა, რადგან საქართველოს მტერი ყოველთვის ჰყავდა და ყოველთვის ჰყავდა მასზე ბევრად რიცხმრავალი და ბევრად დაუნდობელი მტერი. არამედ საშიში ის იყო, თუ ქართველები შეიცვლიდნენ ზნეხასიაც. აი ამიტომ იგი შიშის ზარს სწორედ მაშინ განიცდის და სწორედ იმისგან გვაფრთხილებს ჩვენ, რომ არ შეგვეცვალოს გული. და ის მიიჩნევს, რომ ვინც სარწმუნოებაზე უარი თქვა, ვინც საკუთარი სიცოცხლის გადასარჩენად, თავისი ოჯახის სარჩენად ვთქვათ, რადგან არაბებმა ძალიან მძიმე ხარკი დააკისრეს იმ ადამიანებს, რომლებიც ინარჩუნებდნენ ქრისტეს სარწმუნოებას, აი ამ ადამიანების გარდა სხვებს გულის შეცვლა შეატყო მან, შეატყო, რომ ისინი გულშეცვლილები იყვნენ და სწორედ ეს მიიჩნია საშიშად მომავალი ქართველობისათვის, საქართველოს ხვალინდელი დღის გათენებისთვის. აი ამიტომ გვითხრა, რომ ჩვენ გარდაგულარძნილნი გვირევია, საჭიროა იმათ მივხედოთ და ქვეყნის გზას, ქვეყნის ძველებურ სვლას, ქვეყნის მამაპაპურ წესზე ტარებას მხოლოდ ის ადამიანები აგრძელებენ, რომლებიც რჩებიან ქართველებად და რჩებიან ქრისტიანებად. ჩვენ ისეთი მძიმე უღელი გვადევსო ის ამბოს, ვით არც არ კინითა ხარკსაქვეშემაც გვემულნი და ქენჯნილნი ვართო. ანუ ესე იგი, რკინასავით უღელი ადევთ და წელში გასწორება უჭირთ, აღმართვა, მაგრამ ისინი უფლის რწმენით და ერთმანეთის სიყვარულით, რაც განსაკუთრებით საინტერესოა იოანე საბანისტის ფრაზაში, ერთმანეთისთვის ხელის წაშველებითა და ხელის ჩაკიდებით აგრძელებენ, რომ თავსაც უშველონ, სული გადაირჩინონ და მამულის გზაც ჩვეულებისაებრ გააგრძელონ და მამულს არ მისცენ შესაძლებლობა იმისა, რომ ის დამარცხდეს, დაკნინდეს და მოექცეს მაჰმადიანთა ზეგავლენის ქვეშ სარწმუნოებრივი თვალსაზრისითაც. იმიტომ რომ ტერიტორიის დაბრუნება ყოველთვის შეიძლება, ეკონომიური გაჭირვების გადალახვაც შეიძლება. მე გაგახსენებთ ლელდღუნიას ნათქვამს მგზავრის წერილებში: ადამის ძეი გაჭირდის ბალახითაც გაძღებისო. ანუ გასაგებია, მე მგონი, ადამის, ანუ ადამის შთამომავალი ადამიანი თუ გაუჭირდა, ბალახითაც დაკმაყოფილდება, მაგრამ ვერასოდეს იქნება ადამიანი ბედნიერი, რომელიც სულს გაყიდის და რომელიც სულის ხარჯზე შეეცდება ხორციელი ფუფუნების მოპოვებას. გარდა ამისა, იოანე საბანისტე წეღანაც მოგახსენეთ, ბერძნების წინააღმდეგაც ამბობს ორიოდე სიტყვას. როგორც ჩანს, იმდროინდელი საქართველო იძულებული იყო ორ ფრონტზე ებრძოლა. ერთი მხრივ თუ ის უპირისპირდებოდა მუსლიმან არაბებს, მეორე მხრივ მას სჭირდებოდა ბრძოლა ბიზანტიური აგრესიის წინააღმდეგ, ასე შეიძლება ითქვას, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ ბიზანტია ქრისტიანული ქვეყანა იყო და ოფიციალურ სახელმწიფო რელიგიად ბიზანტიაში ქრისტიანობა ითვლებოდა, მაინც ბიზანტიელნი ცდილობდნენ, რომ საქართველო ხელში ჩაეგდოთ და საქართველოსთან დაპირისპირება მათ ბევრჯერ ომის ხაზით დაპირისპირებაც, არამხოლოდ სიტყვიერი ან არამხოლოდ ძევლების გაცვლა-გამოცვლის ხაზზე ურთიერთობით
არამოიწურებოდა ეს და ომიც იყო ხოლმე ხანდახან და აი ამიტომ იოანე საბანისძე გვაუწყებს, რომ მხოლოდ ბერძნები არ არიან ქრისტიანები, არამედ ჩვენც, შორიელნი, რომლებიც აი ამ სიტყვით შორიელნი, იგი გამოხატავს, რომ ჩვენ შორსა ვართ მათგან, ჩვენ არა ვართ ბერძნები, ჩვენ არა ვართ ბიზანტიის იმპერიის შემადგენლობაში შესული ქვეყანა, მაგრამ ჩვენც ვართ ქრისტიანები. მიუხედავად ამისა, ქრისტიანობა, ქრისტიანული ძმობა, ქრისტიანული ერთობა არ გულისხმობს იმას, რომ ყველაფერს, რასაც აკეთებს დიდი ძმა, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ ის ტერიტორიულად დიდია, ისიც პირველი საუკუნის ქრისტიანია და აი ეს ჩვენი ძმა დიდი, რასაც აკეთებს ჩვენს წინააღმდეგ, სულაც აღნიშნავს, რომ ეს მოსაწონი და თვალდასახუჭია, რადგან ისინიც ქრისტიანები არიან. აი ამიტომ პირველ თავს იგი ამით ამთავრებს, არახოლოდ თუ ბერძენთა ესე სარწმუნოება ღვთისამიერი მოიპოვეს, არამედ ჩვენცა, შორიელთა ამათ მკვიდრთაო. და აი სწორედ მაშინ, რომ შეამტკიცოს მან საქართველოს ღირსებები უფლის წინაშე და კაცთა თვალში, იგი საოცარ რამეს ამბობს კიდევ ერთ, რომ საქართველო იმიტომ არის დიდი ქვეყანა, რომ ის წმინდანთა დედაა. განსაკუთრებით საინტერესოა მისი შეხედულება, რატომ მიაჩნია მას საქართველოს წმინდანთა დედად. იგი ამბობს, რომ ჩვენ ისეთი ქვეყანა გვაქვსო, რომ სულ სხვადასხვა კუთხიდან მოდიან აქ ადამიანები, რომლებმაც არ იციან ქრისტეს სარწმუნოება, ისინი არიან უმეცარნი, მაგრამ როცა მოვლენ ჩვენთან და ნახავენ აქაურობას და ნახავენ აქ როგორი ქრისტიანები ცხოვრობენ, ისინი თვითონ სურვილს გამოთქვამენ ამის შემდეგ, რომ გაქრისტიანდნენ, ამ ხალხის გვერდით დადგნენ და მათთან ერთად გადაიტანონ ის სიმძიმე, რომელიც ქრისტიანობის შენარჩუნებას სჭირდება მერვე საუკუნის მეორე ნახევარში. მაგალითად მას მოჰყავს წმინდა აბო და იგი ამბობს, რომ აი აბოც არ იყო ქრისტიანი, არც ქართველი, ის არაბი იყო, სრულიად უცხო ქვეყნის შვილი, სრულიად უცხო სარწმუნოების, მით უმეტეს მისი თანამემამულე ლეები მართავდნენ ამ დროისათვის საქართველოს, თბილისში ამირაიჯდა და მისი თანამემამულეები იბრძოდნენ ქართველი ქრისტიანების წინააღმდეგ, მაგრამ ამის მიუხედავად აბომ გადაწყვიტა გაქრისტიანებულიყო, რადგან ეს იყო მისი აზრით ჭეშმარიტი სარწმუნოება, გაქრისტიანდა და წმინდანთა დედას საქართველოს მისი სახით კიდევ ერთი დიდი კაშკაშა ვარსკვლავი მიემატა. თუ ჩვენ გავიხსენებთ, რომ პირველი ქართველი წმინდანები არ არიან ქართველები თავისი წარმომავლობით, საამისო მაგალითად ნინო კაბადოკიელიც გვეყოფა, ან და წმინდა შუშანი კი სომეხია მოგეხსენებათ, ნინო კაბადოკიელი, კაბადოკია თურქეთის ტერიტორიაზეა ამჟამად, მაშინ ბიზანტიის ტერიტორიაზე იყო და კაბადოკიაში ცხოვრობდნენ ქართველები, სომხები და ბერძნები. ყოველ შემთხვევაში ჩვენ შეიძლება ვივარაუდოთ, რომ რომელიმე ამ ხალხს მიეკუთვნებოდა წმინდა ნინო თავისი ნაციონალური წარმომავლობით, მაგრამ ყოველ შემთხვევაში დაბეჯითებით ვერ ვიტყვით ქართველიალ. ასე რომ იოანე საბანისძეს ჰქონდა საიმისო საყრდენი მას ეთქვა, რომ ჩვენ მართლა ვართ წმინდანთა დედა და რომ შევაჯამოთ ეს ყველაფერი. იოანე საბანისძემ გვითხრა, რომ საქართველო 500 წლის გაქრისტიანებული ქვეყანა. საქართველო ქვეყნის ყურეში მდებარე, რომელზეც არის დამოკიდებული, სადამდე გაგრძელდება ქრისტიანთა საზღვარი. საქართველო წმინდანთა დედა, რომელიც პირველი საუკუნის ქრისტიანია, რომელსაც უდიდესი მოციქულები ჰყავდნენ და ჰყვანან, რადგან სამოციქულო ეკლესია და საქართველო, რომელიც არის წმინდა გულის ხალხის ქვეყანა, არ იმსახურებს იმას, რომ არაბული ზეგავლენის ქვეშ მეორედ მოსვლისას სახელშერცხვენილი და სახეშეცვლილი შეხვდეს მაცხოვარს. აი ამიტომაც არამხოლოდ თავისი პატრიოტიზმი გამოაჩინა იოანე საბანისძემ პირველ თავში და გვიჩვენა რა დიდი ქვეყანაა საქართველო, არამედ ისიც გვასწავლა, როგორ მოვიქცეთ, როგორ ვიცხოვროთ, რომ ჩვენი წინაპრების ღირსეული შვილები ვიყოთ და ქვეყანა ყოველგვარი განსაცდელისგან დავიხსნათ. დიდი მადლობა ყურადღებისთვის, ნახვამდის.